Սաղբարի շեղեղ էվա, չույդ մետ մայս, անդղես մողտար տարբևաս, մրատա դավին է խոտմ կապիոտ, թու ռամողտա, դա ռա սիտուածիաշի իմ խովեպա սակարտլուս մարդվանի դեպելի էկլեսի։ Այդ արմոյդ գինի, չույդ մետ մայս, ադամիանեբի դարբիատ վլիսիս կոչեպշի դատարեշովտա կեղնիս թավարի ռելիգի ուրի ինսիտուցիա, սակարտլուս մարդվանի դեպելի էկլեսի։ Էկլեսիամ, օպիցիալ ուրատ, մողախտին է որգանիզիրեպա դարբևիս, թա օպիցիալ ուրատվե կանախործիելա ես։ Դարոտեսաց կեղնիս թավարի ռելիգի ուրի ինսիտուցիա, ռոմլիս ծևրեպի ծարիան, մոսախլեպիս ումրավլեսովա, ախործիելեպս, օպիցիալ ուրատ, ձալատովաս, դարբևաս, թարեշովս կուչեպշի, էձեպս մսխերպս, ես արի սրուլի կատաստրոպա ամ ռելիգիիս, մարդմայդեվելի քրիստիանոբիս սակարտվելուշ։ Չույդմետ մայիս արմոնգտարա էրջերատի դարբևա, ռոմլիս մոցմենեպիտ չույն խոպիլվատ խշիրատ դամոնգտեվելի սակարտվելուս իստորիաշի։ Չույդմետ մայիս ուբրալոտմ զիսինատլես է գամովիդա իս կատաստրոպուլին տկոմարիովա, ռոմլաշիտաց իմ խոպեպա սակարտլուս մարդմայի դեպելի եկլեսի ուգ եմ ռավալի ծելիա, դա ես արիս շետեգի եկլեսիս մետավորիս կատոլիկոս պատրիարկիս սակմիանովիսը. Սակարտլուս մարդմայի դեպելի եկլեսիա ուգ եմ ռավալի ծելիա մեթոդուրատը կողոլդղի ուրատ ներգավս սիձուլվիլս զիսկս դա մի ուղի բլուբաս ყველანაირი უმცირესობების მიმართ, ეს იქნება სექსუალური, რელიგიური, ეთნიკური თუ სხვა, საერთოდ სხვაგვარად მოაზროვნების მიმართ, საერთოდ ისეთი ხელოვანების მაგალითად, მწერლების, პოეტების, იქნება ჟურნალისტების თუ სხვა პროფესიის წარმომადგენლების მიმართ, რომლებიც არ მოწონთ ჩვენი იერარქიის წარმომადგენლებს. მაგრამ თვითონ ეს დარბევის ფორმა და მასში მონაწილე ადამიანები უბრალოდ იქცეოდნენ იმდენად ირაციონალურად, უბრალოდ მათი ყურება იმდენად დაუჯერებელი იყო გარეშე ადამიანისთვის, რომ მე ვფიქრობ, რომ საჭირო არის თვითონ აი ამ დარბევის აღწერა და გარკვევა იმაში, თუ ვინ მონაწილეობდა იქ და როგორ იქცეოდნენ ეს ადამიანები. უპირველეს ყოვლისა გავიმეორებ, რომ დარბევას ოფიციალურად ახორციელებს მთავარი რელიგიური ინსტიტუცია ქვეყნის. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ოფიციალურად არბევს. ჩვენ ხედავდით თბილისში, მოთარეში მღვდლებს, რომლებიც დაძრწოდნენ მსხვერპლის საპოვნელად, ზოგს ტაბურეტი ეჭირა ხელში, ზოგს სხვა რამე იგინებოდნენ, იმუქრებოდნენ, ურსტვენდნენ ყაჩაღებივით, მათ უკან მოხვებოდნენ გავეშებული მრევლის წევრები და ასე ვთქვათ, თუ ვინ სხვერფსაცა ვერ იპოვიდნენ, ურტყამდნენ ცარიელ ავტობუსებს. ეს ადამიანს მოაგონებდა ნადირების, ხროვის, ასე ვთქვათ, თარეშს, მსხვერპლის საძებრად. აი ვისაც უნახავს აფთრების ცხოვრებაზე დოკუმენტური ფილმები, ესე ხროვა-ხროვა დაძრწიან ისინი, რათა საჭმელი იპოვონ. და მართლაც ჩვენ ნახეთ, რომ ქაშვეთის ეკლესიის ეზოში ისინი ერთმანეთსაც კი დაერვნენ. ეს არის ძალიან რამლის მეტყველი კადრები, როდესაც ერთ-ერთ თავისიან საცოდავ ახალგაზრდას ისინი გამეტებით ურტყავენ, ხოლო ახალგაზრდა კი ყვირის, რომ მეც თქვენიანი ვარ, მეც აქ პიდარასტების საძებლად მოვედი და რომ უფრო რომ დაუმტკიცოს, რომ მათიანია, უფრო რომ დაუმტკიცოს, რომ ნუმცენთო, ის იწერს პირჯვარს. ანუ პირჯვარი გახდა საქართველოში იმის ნიშანი, რომ ადამიანმა თავისთავად გააიგივოს მოძალადეებთან. და ზოგიერთი ადამიანი იქ ქაშვეთში მყოფი, რომელთაც შერჩენოდათ ოდნავი გონება, ყიროდა მამა ვარ დაარტყა, ანუ უპირველესი მოძალადე ადამიანი, რომელიც ურტყამდა ამ ახალგაზრდას, იყო მღვდელი. მამა ვარ დაარტყა. მე ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ, რომ 17 მაისს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია მოკვდა, მანამდეც მომამოკვდავი იყო მრავალი წლის განმავლობაში და უბრალოდ გარდაიცვალა 17 მაისს და სწორედ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის საფლავზე იქნება ამოკვეთილი ეს სიტყვები: მამაო არ დაარტყა. ასევე ნახეთ ჩვენ კადრები, როდესაც მათ რამდენიმე ადამიანი იპოვეს ვითელ სამაშუტო ტაქსში
და რა გავეშებული სახეებით ურთხამენ მანქანას და ცდილობენ გადმოათრიონ ადამიანები. ეს არის წარმოუდგენელი რამე. წარმოუდგენელი რამეა, რომ მრავალი წლის მსახურების გამოცდილების მქონე მღვდლები, რომლებიც 10-15-20 წელია მღვდლები არიან, დარბიან ქუჩებში, მაგალითად დეკანოზი თეიმურაზ ბერიშვილი და ადამიანებს მოუწოდებენ ძალადობისაკენ. სასულიერო აკადემია თეოლოგიური ცოდნის ტაძარი, მთელი მღვდელი პედაგოგები სასულიერო აკადემიისა დარბოდნენ თბილისის ქუჩებში თავიანთი პროექტორის დეკანოს ბესარიონ ცინცაძის ხელმძღვანელობით. საეკლესიო სამართალი არის ასეთი იურისპუდენციის დარგი, უგრძელდებს მღვდელს უფრო, რა თქმა უნდა, საერთოდ ქრისტიანს ძალადობას, მაგრამ საეკლესიო სამართლის პედაგოგი მღვდელი ლონგინოს სუარიშვილიც იქ თარეშობდა. ეს ირაციონალური სიძულვილი, ეს სიზღი და სისხლის წურული მღვდლებსა და მრელში ვინმეს რომ მოუყვეთ არ დაიჭირებს. ვინმეს რომ ანახოთ ეს კადრი და უთხრათ რომ ესენი არიან ქრისტეს ეკლესიის მღვდლები, არ დაიჭირებს. ეთქვიეს ეთქვის გადაცმულები არიან. ისმის კითხვა 17 მაისს დილას იფეთ გაუცბათ ეს ჩვენი მართლმადიდებლების გულებში ასეთმა სიძულვილმა 16 მაისს საღამოს თუ როდის. რა თქმა უნდა, არა, ეს არ იყო სპონტანური. ეს იყო გავიმეორებ მრავალწლიანი მუშაობის შედეგი სწორედ ამ მღვდლების. იმ სულის შედეგი, რომელიც სუფევს ამ კორპორაციაში, რომელიც თავის თავს ქრისტეს ეკლესიას უწოდებს და სინამდვილეში უბრალოდ არის ბიზნეს კორპორაცია საქართველოს საპატრიარქო, რომელსაც თავისი პოლიტიკური და ეკონომიკური და ფინანსური მიზნები ამოძრავებს მხოლოდ. და ამიტომაც მივიღეთ ეს უსაშინელესი კადრები, კიდე მე უბრალოდ სიტყვები არ მყოფნის ამის აღსაწერად. ამიტომაც მივიღეთ მოზალადე ყაჩაღი მღვდლები, რომლებიც უკვე ღიად და დაუჯელად, რა თქმა უნდა, და დარბიან ქალაქის ქუჩებში. როგორც კი ოდნავ დაიკმაყოფილეს სისხლის წყურვილი, მაშინ ერთად შეიკრიბენ, ასევე ხროვად წავიდნენ სამების ეკლესიაში ეპისკოპოს იაკობ იაკობაშვილის ხელმძღვანელობით, რომელიც ორგანიზატორი და ხელმძღვანელი იყო ამ თარეშისა და ღმერთს შესწირეს მადლობა. თავის ღმერთს, იმიტომ რომ იესო ქრისტე მაგათი ღმერთი არ არის. და ამის შემდეგ კეთდება კომენტარები სასულიერო პირების მიერ, რომლებიც წარმოაჩენენ ამ დარბევას როგორც დიდგორს, წარმოაჩენენ ამ დარბევას როგორც ქართული ხალხის შეკვეთას, ქართული ხალხის გამარჯვებას და უპირველეს ყოვლისა ქრისტიანობის გამარჯვებას. ცდება ის, ვინც ფიქრობს, რომ ეს სიძულვილი მიმართული იყო მხოლოდ ჰომოსექსუალების მიმართ, მხოლოდ იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ჰომოფობიას აპროტესტებდნენ იმ დღეს. ეს არის მიმართული ყველა იმ ადამიანის თუ ადამიანთა ჯგუფების მიმართ საქართველოში, რომლებიც არ მოსწონს ჩვენ იერარქიას. და თუ საზოგადოება გააპროტესტებს, თუ საზოგადოება წინააღმდეგება ამას, ეს იქნება საქართველოს საზოგადოების თვით გადარჩენა. მხოლოდ ამ რელიგიური და ოფიციალურად ხელდასხმული ეკლესიის მიერ სიძულვილის წინააღმდგომა შეიძლება გადაარჩინოს ჩვენი საზოგადოება. აქმეა საუბარი ქრისტიანობაზე აღარ ამაქ, იმიტომ რომ ქრისტიანობის საქმე საქართველოში უკიდურესად ცუდად არის. და გამოდიან შემდეგ ტელევიზიებში, მედიაში, ვიდეოთი აღებინებენ თავიანთ ქადაგებებს ეკლესიებში ჩვენი მღვდლები და ამბობენ, რომ ჰომოსექსუალები და მათი მხარდამჭერები იყვნენ სააკაშვილის აგენტები. ამით კიდევ უფრო რო გააძლიერო სიძულვილი. და პირდაპირ ამბობს დეკანოზი ალექსანდრე გალდავა ერთ-ერთ ტელევიზიის არხში, რომ რაც კი ბოღმა აქვს ჩვენს მოსახლეობას სააკაშვილის მიმართ, ის ჯავრი იყარა ამ დარბევის დროს ქართველმა ერმა. ანუ მათ ასეთად წარმოუდგენიათ გავეშებულ მოძალადეებას, წარმოუდგენიათ ქართველი ერი. და როდესაც ხედავენ
რომ მართლაც ესე აქ მაყოფილები არიან და ბუნებრივია ეკლესია აქ მაყოფილია, სამდელოება ბედნიერია. ანუ არ ესმით რა დღეში არიან და არ ესმით რა დღეში ჩააგდეს ქრისტიანები, ადამიანები, რომლებიც მივიდნენ ეკლესიაში ქრისტიანობის სასწავლად და საქართველოს ეკლესიამ ისინი ნადირებად გადააქცია. აქ ჩვენ ხედავთ, რა თქმა უნდა, უპირველეს პასუხისგებლობას ეკლესიის მეთაურისა, კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორისა. სწორედ ეს არის მთავარი ინიციატორი და წამქეზებელი ამ ძალადობისა და მთავარი გამამართლებელიც. მან ჯერ თავის განცხადებაში 17 მაისის აქციამდე დაიწყო სპეკულირება სამხედროების გარდაცვალებით, ჩვენი სამხედროების გარდაცვალებით ავღანეთში და ამით უკიდურესად გააძლიერა სიძულვილი და პირდაპირ სასიკვდილო სარტის ქვეშ დააყენა ამ ადამიანების მცირე ჯგუფის მდგომარეობა. იმიტომ რომ ხომ შეიძლება რომ ეს გარდაცვლილის სამხედროების გარდაცვლის ფაქტით შეცწუნებული გულმოკლულმა ადამიანმა რაღაცა საშინელება გააკეთოს. კათოლიკოს პატრიარქმა დარბევის შემდეგ უკვე სტამბოლიდან სატელევიზიო ჩართვაში ისევ გაიმეორა ეს სპეკულირება ავღანეთში ჩვენი სამხედროების გარდაცვალებით. ბუნებრივია ეს გააკეთა მიხეილ სააკაშვილმაც ასეთი სპეკულირება. შემდეგ, როდესაც ჩამოვიდა თბილისში პატრიარქი, განაცხადა, რომ რაღაც არასასიამოვნო ამბები მომხდარა, ჩვენთან არც ღმერთი, აბა დავეშალეთ კარგად იყავით. ეს არის ცინიზმის და უნამოსობის საბოლოო ზღვარი. შესაბამისად, 17 მაისს გამოჩნდა, რომ ეს კორპორაცია, რომელიც თავისთავად უწოდებს საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას, არის უბრალოდ საშიში საზოგადოებისთვის. იმაზე არ არის საუბარი, რომ მას ქრისტიანობასთან, ჰუმანისტთან, ადამიანობასთან, რაიმე ღირებულებებთან რაიმე საერთო აქვს. მე ვფიქრობ, რომ ქრისტიანები უნდა გაემიჯნონ. ადამიანები უნდა გაემიჯნონ ამ კორპორაციას და უნდა გამოხატონ თავისი დამოკიდებულება არა 17 მაისს განხორციელებული ძალადობისადმი მხოლოდ, არამედ მთლიანად ამ ინსტიტუციის, ამ ბოროტების ინსტიტუციის, რომელსაც ხელმძღვანელობს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე, საქმიანობისადმი. დაუკვირდით, არც ერთი მღვდელი არ იღებს ხმას მომხდარის საწინააღმდეგოდ. თუ არ ჩავთვლით ორი სასულიერო პირის დუმარილო ინტერვიუებს იმის თაობაზე, რომ ძალადობა ცუდია, ქრისტიანობა სიყვარულია. ეს ამას რატო ეუნებიან ჟურნალისტებსთან, რატო ეუნებიან საზოგადოებას? ეს უპირველეს ყოვლისა უნდა უთხრან თავის ხელმძღვანელს, პატრიარქს და თავის კოლეგებს. ასეთი უკბილო ვითომ დაგმობა ბუნებრივია არ არის საკმარისი, როცა ამისთანა კატასტროფული და საშინელი პრობლემა არის. მე რაც ვიცი, მხოლოდ ერთი მღვდელი, ერთ მღვდელს აქვს კაფიო პოზიცია, უბრალოდ თავისი ძიმი ფიზიკური ამონტყოფის გამო მას საჯარო მოღვაწეობა არ შეული. კარგი, დავანებოთ თავი მღვდლებს. უამრავი ადამიანი არის ეკლესიის მრევლი, უამრავი ადამიანი თავს მოიაზრებს მართლმადიდებლად, ეკლესიის წევრად. მათ აქვს თავისი პროფესია, თავისი ცხოვრება. ზოგი რა სფეროში მოღვაწეობს, ზოგი რა სფეროში, ზოგი რა ასაკის არის. არც ერთი მათგანი არ იღებს ხმას. რადგან ეკლესია მარტო მღვდლებისაგან ხო არ შედგება. რეალურად თორე ჩვენთან ესეთი წარმოდგენა, რომ მარტო მღვდლები არიან ეკლესიის წევრები, ეკლესიის მესაკუთრეები და რასაც უნდა იმას აკეთებენ. რევლის წევრი არც ერთი ხმას არ იღებს. ეს ნიშნავს, რომ გაიმარჯვა პატრიარქმა ილია მეორემ, მიაღწია თავის მისამს, რომ მოკლა დიდი ხანი ქრისტიანობა, მოკლა უბრალოდ გვამი რომ არის ქრისტიანობა. გამოჩნდა ეს 17 მაისს, ქრისტიანობის გვამი დაინახა საზოგადოება.
შესაბამისად ასეთ პრობლემას ვერ გადაჭრის ის ფაქტიც კი, თუკი ივანიშვილის ხელისუფლება გაბედავს და დააკავებს რამდენიმე მოძალადე მღვდელს მაინც, მაგრამ ვერ გაბედავს, იმიტომ რომ ეკლესია, რომელიც ამ ბოლო წლების განმავლობაში გახდა ძალიან ძლიერი პოლიტიკური ინსტიტუცია, შეეცდება რომ ისევ გამოიყვანოს ასობით ათასი ადამიანი. და როგორ შეეცდება, როგორ მიაღწია ამას? ეს მიაღწია სწორედ შევარდნაძის შემდეგ, რა თქმა უნდა, სააკაშვილის, რომელსაც ლომის წვილი მიუძღვის ეკლესიის იდეოლოგიური, თორე აქ სარწმუნოებრივი და სულიერ ლაპარაკი უკვე სასაცილოა საქართველოში, იდეოლოგიური და ფინანსური ძლიერების, ასე ვთქვათ, გაზრდაში შეეწინააღმდეგება და ბუნებრივია, რომ სამწუხაროდ მნიშვნელოვანი უმრავლესობა ემხრობა იმ. ეს არ არის არც უკვე ტერმინი ობსკურანტული, ანგნებავთ, შავბნელი ქადაგება. ეს უკვე არის რაღაცა ირაციონალურად საშინელი. ჩვენ სხვა ქვეყნებში გვინახია ობსკურანტები, როგორ თარეშობენ და ასე შემდეგ, მაგრამ აქ, როდესაც სულიერი მამები მიუძღვიან წინ, ეს უკვე არის ყოველ გონების მიღმიერი ესეთი საშინელი ფსიქოლოგიური ატმოსფერო, რომელიც სუფევს ამ ინსტიტუციაში, რომელიც არ არის ეკლესია და მე პირადად არაფერი საერთო არ მინდა რომ კონდეს ამ ინსტიტუციასთან. შესაბამისად, რამდენიმე მღვდლის დაკავება არ არის გამოსავალი. გამოსავალი არის, თუ საზოგადოება ეტყვის არას, ყოველგვარ დამოძღვრას, ყოველგვარ განცხადებას, ყოველგვარ ქადაგებას ამ ანაფორაში შემოსილი ბანდიტებისა.